ამარჯობათ. ვიწყებ აგნიოგას ენერგეტიკულ ვარჯიშს. დღეს ჩვენ შევასრულებთ სხეულის მოშვებას. გამოვიყენებთ ვიზუალიზაციის ტექნიკას. შევიგრძნობთ გულს, თავს, ქვედა კიდურებს. შევასრულებთ მოშვება მოდუნებას, ეგრეთ წოდებულ რელაქს. ვიწყებთ ვარჯიშს. დავწვეთ. დაფუჭოთ თვალები. ღმად ჩავისუნთქოთ და მოვისუნთქოთ. გამოსულყვის ტექნიკა ჩვენ გვეხმარება პულსის შევძნებაში, განიზომ სამართულ ნაწილში, შეიძლება მთლიანად ორგანიზმშიც შევიგრძნოთ პულსირება. ჩავისუნთქოთ და მოვისუნთქოთ კიდევ ღრმად. და შევიგრძნოთ გული. გადავიტანოთ ყურადღება გულზე. მოვუსმინოთ გულს. მოვუსმინოთ. ჩაუწვდეთ. სიღრმისეულად შევიგრძნოთ გული. ვისუნთქოთ მშვიდად და თანაბრად. ვარჯიშის პროცესში შეიძლება მტკნარება დაგეწყოთ ან ქვედა კიდურების და ხელების გრთომა. ეს არის ბუნებრივი და არის შესაბამისი რეაქცია ვარჯიშის მიმართ ორგანიზმის. ჩავრთოთ ვიზუალიზაციის ტექნიკა და წარმოვიდგინოთ გული, ვისაც როგორ წარმოგვიდგენია ფერი, მისი ფორმა, გული, რომელიც გარედან დაღარულია არტერიებით, წისწაყვებით, კაპილარებით. შევიგრძნოთ გული თავისი, აი ამ ძველი და მსხვილი წარღვებით. წარმოვიდგინოთ ვიზუალიზაციით, წარმოვიდგინოთ გულის ფერი და მისი სისვლე, სინოტივე, გულის სინოტივე. სიზარგოების ფერი წარმოვიდგინოთ და შევიგრძნოთ. ჩავისუნთქოთ და მოვისუნთქოთ.
განაგრძოთ ვარჯიში. ვიზუალიზაციის პრინციპით ჩავაქციოთ გულის სიღრმეში. გონების თვალით ჩავაქციოთ გულის სიღრმეში. ჩვენ ახლა ვართ ძალიან გაწაწინები და ვართ გულში. ჩვენ ვართ ჩვენს გულში. ჩვენ ვგრძნობთ, როგორ მუშაობს ირგვლივ გული, როგორ ჩქებს მასში სისხლი, სიწარღვებში როგორ ჩქებს სისხლი. გული მუშაობს დაკ-დუკ, დაკ-დუკ, დაკ-დუკ და გადაისვრის სისხლს სიწარღვებით ორგანიზმის სხვადასხვა ნაწილებში. ჟანგბადით ამდიდრებს სისხლს და ეს გამდიდრებული სისხლი, ეს ჯადოსნური სითხე კვებავს მთელი ორგანიზმის ყოველ კუთხე კუნძულს. ფრჩხილებიდან დაწყებული, თმის ღერით დამთავრებული. განვაგრძოთ გულის შეგრძნებები. ჩავისუნთქოთ და მოგესუნთქოთ. და გავგზავნოთ ენერგია მთლიანად გულში, როგორც შიგნით, ასევე მის გარეთ. ეგრეთ წოდებულ გულის პერანში გადავრჩეთ ჩვენ ენერგია. შევიგრძნოთ გული გარედან. შევიგრძნოთ. მე ვგრძნობ, როგორ პულსირებს თვითონ გული. ამავე დროს გულის ცალკეულ ნაწილებს როგორ პულსირებენ. გულის ორივე წინა გული, არგუჭები. გული ერთი მთლიანი კუნთია. მოძრაობს, იკუმშება, იხსნება, იკუმშება, იხსნება. ის არის ეგრეთ წოდებული ტუმბო, რომელიც გადაისვრის სისხლს ჩვენი ორგანიზმის სხვადასხვა ნაწილებში. ჩავრთოთ ვიზუალიზაცია და წარმოვიდგინოთ ჩვენი გული, როგორ ივსება სიყვარულის ენერგიით. წინა ვიდეოდან ჩვენ ვიცით, რომ სიყვარულის ენერგია არის ვარდისფერი. ავავსოთ ჩვენი გული ვარდისფერი ნისლით. ივსება ჩვენი გული ვარდისფერი ნისლით. ამ ვარდისფერ ნისლს აქვს გაზაფხულის წვიმის სურნელი. ყველას შეგიგრძნიათ ალბათ გაზაფხულის წვიმის სურნელი ოზონის შედეგად, რომ წარმოიქმნება. ჩვენი გული ჯანმრთელდება
ვარდისფერი ნისლი ახალგაზრდაებს ჩვენს გულს აძლევს ენერგიას, ხნეობას. ჩვენი გულის სხეროვანი უჯრედები ახალგაზრდაებიან, მრავლდებიან, აქტიურდებიან. ჩამქცევდება ჩვენი გულის ყოველი ნაწილი. შვიდდება და წყნარდება გულის წინაგულები, კუნთები, პარკუჭები, შვიდდება და წყნარდება. ზოგიერთ ადამიანს ემოციურ ფონზე აქვს ხოლმე გულის თრთოლვის შეგრძნება. ეს ენერგეტიკული ვარჯიში აწყნარებს და ამშვიდებს გულს. შეგრძნებებით ინკურნება ორგანიზმი. და სწორედ ახლა ჩვენ ვგრძნობთ გულს, როგორც შიგნიდან, ასევე გარედან. ჩვენ მთლიანად გულს ვგრძნობთ, როგორც ვიზუალურად, ასევე შეგრძნებით. ჩვენ შევიგრძნით გულის ბოლოს სინოტივე. შევიგრძნოთ ახლა გულის სიმკვრივე. გული, როგორც აღვიცნეთ, კუნთოვანი ქსოვილია. ღონიერ. წარმოიდგინეთ, რამდენად ღონიერია, რომ მასზე არის დამოკიდებული მთელი ორგანიზმი. მთელი ორგანიზმის მოძრაობა, მუშაობა. ჩვენ გულის წყალობით მოძრაობთ, ვაზროვნებთ, მუშაობთ. ვარდისფერი ნისლი, სიყვარულის ენერგია აბსოლუტურად მთლიანად გულის ირგვლივ არის გარშემოკრული. ვარდისფერი ნისლი არის გულის შიგნითაც მთლიანად, გულის ყველა უჯრედში, ატომის დონეზე, მოლეკულის დონეზე. აღწევს გულის სიღრმეებში, ასუფთავებს მას უარყოფითი ენერგიისაგან და ავსებს სიყვარულის ენერგია. უფრო და უფრო ძლიერდება გულის პულსაცია. ჩვენ პულსირებას ვგრძნობთ არა მარტო გულის არეში, არამედ მთლიანად მთელ სხეულში. გული გახვეულია მთლიანად ვარდისფერ ნისლში. და ის ხარობს სიყვარულის ენერგიით. მაშინ დამკვიდრდა სიმშვიდე, სიწყნარე, ენტებებლობა. მასში აღარ არის არავითარი შურის ძიება, არავითარი აგრესია. ჩვენი გული იწმინდება სიყვარულის ენერგიით. ყოველგვარი ნეგატიური აზრებისა. ყოველგვარი ხარძლისა. აბსოლუტური სიყვარულის ადგილებს ჩვენს გულში. ჩავრთოთ ვიზუალიზაციის ტექნიკა. ვიგრძნოთ, როგორ იზრდება ჩვენი გული. ზრდება ნელა ნელა. იზრდება აგრეთვე მის გარშემო ვარდისფერი გარსი. იზრდება ჩვენი გული სიყვარულის ენერგიით.
იზრდება, იზრდება. შენი ფერდი სავსეა გულით. სიყვარული შეგრძნებით. Организмის სხვადასხვა ნაწილებში. ჩვენს ორგანიზმში სიყვარულის ენერგია ვრცელდება უმკერდიდან, გულიდან. ვარდისფერი ნისლი, ვარდისფერი სიყვარულის ენერგია ვრცელდება მთელ ორგანიზმში, ნაწლის ღრუში, მცირე მენჯის ორგანოებში. კიდურებში აღწევს წვივებს, თერფები ივსება, ივსება თერფებიც ვარდისფერი სიყვარულის ენერგიით. გულიდან წამოსული სიყვარულის ენერგია ადის ზევით თავისკენ, ჩადის ხელებშიც, მოიცვა თავიც. სიყვარულის ენერგია არის უკვე ტვინში. ტვინის ორივე ნახევარსფერო ვარდისფერი ნისლით ავისავს. ვარდისფერი სიყვარულის ენერგია. ვარდისფერი ნისლი აღწევს ტვინის ღარებში, თვალებში. ჩვენ მთლიანად სიყვარულის ენერგიაში ვართ. შევიგრძნოთ ეს სიყვარულის ენერგია სრულად ჩვენშია. სათნოება, მომტევებლობა, სიკეთე ჩვენშია. სიყვარულის ენერგია ვარდისფერი ნისლი სრულად ჩვენშია, ჩვენ სხეულშია. ჩვენ სრულად სრულად სავსე ვარ სიყვარულის ენერგიით. ჩვენი გული სავსეა სიყვარულის ენერგიით. ჩვენში ერთი ბეწვა ადგილიც აღარ არის ყოველთვის, ჩურისციებისთვის, ყვარძლისთვის, ოღმისთვის. სავსეა სიყვარულის ენერგიით. გულთან ერთად მთელი სხეული სრულად სიყვარულის ენერგიაში ვართ გახვეული. ვარდისფერ ნისლში ფეხის ბრჭყლიდან დაწყებული თმის ხერით დამთავრებული სრულად სიყვარულში. ჩვენში აღარ არსებობს არანაირი ოროტება, არანაირი სიძულვილი, მხოლოდ სიკეთე და მხოლოდ სიყვარული და მხოლოდ საქმე. ადამიანებში ავადმყოფობის უმრავლესობა სიყვარულის დეფიციტის შედეგად ჩნდება. თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ
ეს ვარჯიში თუ კი მას სისტემატიურად შეასრულებთ, თქვენ დაზვაული იქნებით ინფარქტისგან, ინსულტისგან და თვით სიმსივნისგანაც კი. დაყოვნდით ამ შეგრძნებებში, ვისაც რამდენი ხანი მეკავს. მე კი ვამთავრებ ვარჯიშს აი ამ განწყობით და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, სიმშვიდე, სათნოება და მეტი სიყვარული. მომავალ შეხვედრამდე.